ერთმა მოძღვარმა თავის მოწაფეს უთხრა, რომ წადიო და ერთი ორმო ამოჭერიო. ერთი ორმო გაამზადეო და წავიდა ეს მოწაფეც გულმოდგინეთ, რაც შეეძლო, დაიწყო, აიღო ნიჩაბი, დაიწყო ამ ორმოს თხრა. ამოიღო ეს ორმო ისე, რომ მართლა უნდა მოსწონებოდა მის მოძღვარს. აი ძალიან კარგად სიღრმეც ჰქონდა, თან ზუსტად ჰქონდა ეს ხაზები დაცული ყველაფერი და მიდის მოძღვართან და თავის მოძღვართან და ეუბნება, რომ აი წამოდიო მამაო, ნახე როგორი ორმო ამოთხარეო და მიდის ესე გამართული ნაბიჯი და ესე მიდის. რომ იცის, რომ მოძღვარი შეაქებს ახლა ამის გამო. აი ესე დიდი გული აქვს რა, რომ იტყვიან ხო. მივიდა ეს მოძღვარი და რა არისო შულო, ეს რა ორმო ამოგითხრიო. არ ვარგავ ეს ორმო. რა არისო, არა ამოთხრილია, არანაირად არის ეს ხაზებიო. ჩაღუნა თავი ამ მოწაფე. რა ექნა, არ დაეგონა რომ ამაზე კარგს ვეღარავინ ვეღარ ამოთხრილი. ახლიდან დაიწყეო მოძღარი ეუბნა. რა ქნას? ხო იცის რომ მთელი სული და გული ჩადო, მაგრამ რაც გამოვიდა, ეგ გამოვიდა და ხა იცის რომ იმაზე კარგს ვეღარ ამოთხრის. მაგრამ რა კიღა მოძღვარმა უთხრა კარგიო და დაიწყო ორმოს თხრა. დაიწყო და ამოთხარა რა, დაამგვანა ორმოს ასე თუ ისე რა. ისეთი ვერ არის წაღა რომ ამოთხარა, მაგრამ ნუ ორმოა რა. წამოდიო მამო, აი ამოთხარეო და ეხა მიდის უკვე თავჩაღუნული, იცის რომ ეს ორმო იმას ვერ ჯობია და ეხლა უფრო მეტად გაკიცხავენ. და ესე თავჩაღუნული მიდის უკვე დაღონებული. მივიდა მოძღვარი და ო, რა კარგი ორმო მოგითხრიო. აი ეს არის ორმო. და ეს თუ გაკვირებულია მამო, წეღანო, ესეთი ორმო ამოთხარეო და მითხარიო რომ არ ვარგავო, არც ხაზები ვარგავო, არც ისა და შვილო, მოძღარიეო, მე სხვა ხაზებზე გელაპარაკებოდი. შენ რო წეღან ორმო ამოთხარეო, შენი გულის ხაზები ესე იყო, ნახე, აი ერთ ამბავში იყო გული, რომ ესეთი ორმო ამოთხარეო, მეტია შეიძლება. ეხლა კიდევ შენი გული დამდაბლებულიაო. გესმით, რა შეასაკ? იმიტომ რომ თავი იქ ორმო კი არისო. თავი ამ ბიჭის სულიერი მდგომარეობა იყო, რომ შეიძლება რაღაცას აკეთებ, მაგრამ შენ თუ გონია რომ მე ვარ და ჩემი ნაბადიო, მე გავაკეთე, მე ვარ მაგარიო, მაშინ აზრი არ აქვს იმ ორმოს ამოთხრას. გესმით, აი რა შეასაკ? ეხლა მაგალითად აი თუ მომღერალი გამოვა სცენაზე და როგორ კარგათაც არ უნდა იმღეროს, თუ ის ამაყია და ამბობს რომ თავის გულში ესე ფიქრობს რომ მე ძალიან მაგრა ვიმღერე და აბა არიქა და მე ყველა ჯობი ვარ, კაპიკია მისი მომღერლობა, არაფრად არ ვარგა. მაგრამ თუ იტყოდა რომ მადლობა ღმერთო რომ შემაძლებინე ესე სიმღერა და სხვებსაც შეეწია უფალო, მე ყველაზე კარგი კი არა ვარ, მაგრამ რაც მევალებოდა გავაკეთე. ესმით, აი რა შეასაკ?